ეხა ჩვენ ყოფებით ქთანში, ფრანგულობანში. ეს არის სამოთახიანი ბინა, შესასვლელი. წინ არის ავი საგარდერობის სივრცე. საკმაოდ ისეთ კარგი სივრცეა, ოთახებში განაწილება. ისე ხდება, რომ ადამიანი კომფორტულად იგრძნობს თავს, აი შემოსასვლელი. ეს არის აბაზანა. აქ არის ესპანური გაფელმეტლახი თავის აქსესუარებით. ორი ნათელი საძინებელი. აქ არის ფრანგული აივნით არის ეს საძინებელი. ეს მეორე საძინებელი. ეს საძინებელი გადის აივანზე. ნუ სტუდიოდ ერთ საძინებელი გადის აივანზე. აქ არის საგარდერობო კუთხე აქ თავისი ამ საძინებელს. ეს არის სტუდიო მისაღები. ეს არის სამზარეულოს კუთხე. უმაღლესი ხარისხის მასალებით არის გაკეთებული, ეკო მასალებით, გერმანული ლამინატია, იტალიური სპალიერია ყველგან გამოყენებული. ჭაღები, ფარდები, წერტილოვანი განათებებით. სექციური რადიატორები. საპარკინგე ზონა გიცით, დიდი აქვს მაგალობანს. ორი ლიფტი, დაცული ეზო სადარბაზო, კომუნიკაციები გადახდილია, ჩართულია. ეხაუს გერმანული კარფანძებია ჩაყენებული. დეტალებზე დამიკავშირდით.